გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სალომე კასრაძის პოდკასტზე. ჩვენი წარმოდგენია თბილისის აკრები, ახალი თვითმყოფადი უბანი ქალაქში, რომელიც მდებარეობს ვაკე საბურთალოს შორის, უნივერსიტეტის ქუჩიდან სულ რამდენიმე წუთის სავალ მანძილზე. შეგახსენებთ, რომ აკრებში 20 ნოემბრამდე მოქმედებს სპეცფასის შეთავაზება, ასე რომ თუ გეგმავთ ახალი ბინის შეძენას გამწვანებულ უბანში, სადაც სიმწვანეს უკავია 85%, ხოლო განაშენიანებას მხოლოდ 15, სადაც არის დაბალი განაშენიანება და ყველა სოციალური სივრცე ფეხით სავალ მანძილზეა, შედით ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში მითითებულ ბმულზე. ეს არის თბილისის აკრების ვებგვერდი, სადაც ნახავთ საკონტაქტო ინფორმაციას და სხვა დეტალებს. დღეს ჩემი სტუმარია ალბათ ბევრისთვის ცნობილი სალომე ქუთათელაძე, რომელიც გახლავთ wishlist-ის დამფუძნებელი. Wishlist-ი თუ არ გაგიგიათ აქამდე, გეტყვით რომ არის კომპანია და მაღაზია, რომელიც მომხმარებელს თავაზობს ძალიან ფართო ასორტიმენტს ბავშვის პროდუქტების. და ამასთან ერთად wishlist-ი თავაზობს სეზონურ პროდუქციასაც. მაგალითად, ახლა ახალი წელი რო გვიახლოვდება, ნაძვის ხეები და საახალწლო დეკორაცია უკვე შეგიძლიათ ნახოთ wishlist-ის ვებგვერდზეც და მაღაზიებშიც. სალომე დავპატიჟე, იმიტომ რომ პირველ რიგში მაინტერესებს მისი ისტორია, რადგან ის არის გოგო, რომელმაც დაიწყო ნოლიდან, თავის მეუღლესთან და შემდეგ პატარა გუნდთან ერთად და wishlist-ი დღეს გახადეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბრენდი, რომელსაც ძალიან კარგად იცნობენ სოციალურ ქსელებში და საქართველოში ყველაზე დიდი შემომტანი იმპორტიორი, ასე ვთქვათ, საბავშვო პროდუქტების და რაც თავარია მაღალხარისხიანი პროდუქტების. სალომეს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია და ის დღეს მზად არის, რომ ყველაფერი გაგვიზიაროს და რაც ძალიან მახარებს, დღეიდან სალომე კასრაძის პოდკასტის მხარდამჭერი გახდა wishlist-ი. ჩვენ ყოველ თვეში ერთხელ შემოგთავაზებთ საბავშვო თემებს, მშობლებისთვის საინტერესო თემებს, სადაც ვისაუბრებთ ბავშვის განვითარებაზე, ბავშვის სწორ აღზრდაზე და wishlist-ი ძალიან მიხარია, რომ იქნება ჩვენ გვერდით ამ ასეთ მნიშვნელოვან თემებში. ასე რომ სალომე, მოგესალმები და დიდი მადლობა, რომ ჩვენ გვიჭერ მხარს და დღეს ჩემი სტუმარი ხარ. გამარჯობა სალომე, მივესალმები ასევე თქვენს აუდიტორიას. ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის, მოწვევისთვის და ზოგადად ჩვენი კომპანიის არჩევისთვის. გარკვეულწილად პატივია, იმიტომ რომ ახლა შენს ასე ვთქვათ აუდიტორიას კონტენტის ხარისხს თუ გაითვალისწინებ, ძალიან მოხარული ვარ, რომ ზუსტად ჩვენზე გააკეთეთ არჩევანი. დღეს ძალიან ბევრი ექსკლუზივი გამოვიდა, რომ გაქვს ეთერში და გვაქვს ზოგადად ფაქტობრივად 4 თვეა დაახლოებით, რაც კამერის წინ არ მდგარ ვარ და გამოვიდა რომ დღეს შენთან პირველად ვარ არასტანდარტულად და უჩვეულოდ ნერვიულობ. ზოგადად ახლა ვინც მიცნობს ასე თუ ისე კი იცის რომ კამერის პრობლემა არ მაქვს, მაგრამ კი იცი რატომაც 4 თვე ზოგადად ვერაფრით დიდებით ვერ გამოვედი ისევ აუდიტორიის წინაშე, ვეცდები მაქსიმალურად ემოციების გარეშე ჩაიაროს დღევანდელმა პოდკასტმა, თუმცა ვიცი ნახოთ. ნახოთ, მე მეჭვება რომ ემოციების გარეშე ჩაიაროს და ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრებთ შენ 4 თვიან პაუზაზე, ვისაუბრებთ wishlist-ის ისტორიაზე და სანამ საუბარს დავიწყებთ, ტრადიციულად მინდა გთხოვოთ, რომ გახდეთ ჩვენი არხის გამომწერი. უჩვეულოა ჩემთვის, რომ YouTube-ზე ჩვენი ერთგული მაყურებლები, ვინც ყოველ კვირას გვიბრუნდება, მათგან 65% არ არის ჩვენი გამომწერი. ძალიან გთხოვთ, თუ თქვენ ასე გაინტერესებს ჩვენი ეპიზოდები, რაღაც საინტერესოს ახალს იღებთ ყოველ ორშაბათს, გახდით ჩვენი გამომწერი. დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ subscribe ღილაკს, რადგან ეს ძალიან ეხმარება ჩვენს არხს გაზრდაში და განვითარებაში. მე ვიქნები მადლიერი თუ ამას გააკეთებთ, ასევე მოიწონებთ ჩვენს ვიდეოს და დაგვიტოვებთ კომენტარებს. ახლა კი დავიწყოთ, სალომე. ზოგადად მე როდესაც ვიწევ საქმიან ქალებს და წარმატებულ ქალებს, ყოველთვის მაინტერესებს მათი ისტორია, როგორ იწყება, მათი ბავშვობა, სად დაიბადნენ, სად გაიზარდნენ, როგორ გარემოში გაიზარდნენ. იმიტომ რომ მე მაყურებელსაც გამოაქვს თავისი დასკვნები, რომ აი ამ ადამიანმა ესეთი გზა გაიარა და რა საინტერესოა, როგორ მოვიდა აქამდე, თურმე როგორ მოსულა აქამდე. ასე რომ მე ამ ტრადიციას არ დავარღვევ და დაგისვამ ასეთ კითხვას, სად დაიბადე? სად იზრდებოდი და როგორი იყო ზოგადად შენი ბავშვობა? დავიბადე თბილისში.
ასევე ვიზრდებოდი თბილისში, სოლოლაკში სხვათა შორის ძველ უბანში. გარკვეულწილად შეიძლება ამასაც კონდეს ადამიანის ხასიათის ჩამოყალიბებაში, ასე ვთქვათ, გარკვეული ზეგავლენა, იმიტომ რომ მაინც რაღაცა ძალიან თვითმყოფადი უბანია და ცოტა სხვა სულისკვეთება იყო განსაკუთრებით 90-იანებში და განსაკუთრებით აი ისეთ უბნებში, სადაც იტალიური ეზოები იყო, სხვა ურთიერთობა, სხვა მეგობრობა და სხვა ერთმანეთის გამტანიანობა იყო, ამიტომ ამასაც გაუსმევდი ხაზს. ხო, ოჯახში 3 ბავშვი ვიყავით, დედაჩემი, სამწუხაროდ დედაჩემი მარტო გვზრდიდა 3-ვე ბავშვს. ნუ იმიტომ რომ რაც უკიდეგანოდ უყვარდა მამაჩემი. ძალიან უყვარდა, მაგრამ ისე გამოვიდა, რომ მამის გარეშე გავიზარდეთ 3-ვე ბავშვი. ბავშვობიდანვე ძალიან მინდა ხაზი გაუსვა, რომ დედაჩემი მზრდიდა. აი ძალიან ხშირად ვატარებ ხოლმე რობერტო ბენინის კინოს, მე მგონი ჩვენი დიალოგის დროსაც აღნიშნე, ცხოვრება მშვენიერია. კი, და ვფიქრობ, რომ ეს არის უდიდესი რამ რაც მშობელმა შეიძლება ბავშვისთვის გააკეთოს, მით უმეტეს თუ კი რთულ პერიოდში უწევს ოჯახს ცხოვრება, იმიტომ რომ მიუხედავად ამ ურთულესი პერიოდისა, რაც ყველასთვის კი იყო ახლოს 90-იანები, თუმცა ჩვენთვის კიდევ დამატებით უამრავი სირთულე იყო, ჩვენ ეს არ გვიგრძნია. დედაჩემის, ბიძაჩემი, ბიცოლაჩემი, ასე შემდეგ, ვინც აი ეს მართლა რაღაცა სასწაული ბავშვობა შეგვიქმნა. იმით რომ ყველა ამ გაჭირვებას რაღაც აბსოლუტურად სხვანაირად ფუთავდნენ და სხვანაირად მოქონდათ ჩვენამდე. თუმცა ამავდროულად აი უკიდეგანო გვერდში დგომა გვასწავლა და გვასწავლა რომ აბსოლუტურად ყველაფერი თუ კი დაისახავ მიზნად და თუ ძალიან გინდა მიაღწევ. დედაჩემი მასწავლიდა რომ დაიწყე. ხო, დედიკოც აღარ არის. ხო. 2 წლის წინ. აროშს. დალია წყალი თუ გინდა, მირთვი. არა და ყოველთვის ხმებს ურჩევ ხოლმე უემოციობას. ემოციები საჭიროა. ხო. თუმცა ჩემთვისაც ხშირად რთულია. მით უმეტეს ახლა ამაზე მე ფაქტიურად არ მისაუბრია აქამდე. თან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ეს ახალი მომხდარია, როდესაც ახალი წასულია შენი ცხოვრებიდან, შენი მშობელი, თან შენ შემთხვევაში ორივე მშობელი. ეს ძალიან მტკივნეულია და ძალიან ძნელია, რომ ამაზე დროულად საუბარი. დროულად გულისხმობ, როდესაც ახალი გარდაცვლილი ადამიანი გიჭირს, რა თქმა უნდა, ემოციებთან გამკლავება და გინდა რა რაღაც დრო გავიდეს, რომ ამ ახალ რეალობას შეეჩვიო და რაღაც ალღო აუყო შენ ცხოვრებას და შენ თავს ზოგადად მათ გარეშე. ახლიდან სწავლობ ფაქტიურად ცხოვრებას. ეგრე გამოდის. ანუ დრო კი არ არის ყველაფრის მკურნალი, უბრალოდ სწავლობ ამ დროსთან ერთად ხელახლა ცხოვრებას. ეგრე გამოდის. ხო, დედიკომაც 56 წლის ასაკში დაგვტოვა და ხო, ბავშვობა, ნუ ისე დედაჩემს დამსახურებად ვერ ვიტყვი, რომ რთული მქონდა, იმიტომ რომ ხა შენ იცი ჩემი ისტორია, რაც მე ცოტა მიჭირს ამ თემებზე ხოლმე ხმამაღლა საუბარი, არასდროს არ მისაუბრია, არც არ მისაუბრია. თუმცა გავაიგივებდი აი ბნელი ნათელი დღეები, ქართული საკმაოდ ისეთი კარგი კინოა და რო უყურებდი, მეგონა რომ ჩემზე უყურებდი დოკუმენტურ კინოს. მამაჩემს საკმაოდ ასე ვთქვათ, არეული ცხოვრება ქონდა გარკვეული მიზეზების გამო და აი ეს რაც არის ბავშვის ისტორია დაკავშირებული პენიტენციალურ სისტემასთან, ესე ვიტყვი, სამწუხაროდ ძალიან ახლოს იყო ჩემთანაც. და მიუხედავად ამისა, უკვე 15 წლის ასაკში მე ვიყავი სტუდენტი. დედაჩემმა სასწაული რამე გააკეთა და ძალიან დიდი ცოდნა ხო მოგცა ეს ერთი, მეორე გამომატოვებინა მეორე კლასი პირველიდან, ხო. ამ პირველი და მესამეში დამსვა კი და ამით ფაქტობრივად მთელი ჩემი ცხოვრება განაპირობა. რას გულისხმობ და თუნდაც ჩემი მეორე ნახევრის გაცნობას გულისხმობ, ეს ხო გარკვეულწილად ბედია, ანუ მე 15 წლის ამ დავასრულე სკოლა, გავხდი ISM-ის სტუდენტი, მაშინ კვიანი ბავშვი ხო, ცდილობდი.
ნუ ისევ და ისევ ტყო დედაჩემს დამსახურებით, იმიტომ რომ დედაჩემს არ გავუზრდივარ აი მეთოდოლოგიით რომ არ დააძალო, ცოდოა ბავშვი. პირიქით ყოველთვის მაწვდი და იმაზე მეტს რაც თქვათ იმას აქში მეკუთვნოდა და მე ამას ვიღებდი. და ანუ გთხოვდა კიდევაც იმაზე მეც ვიდრე თქვათ იმას აქში თხოვენ ბავშვებს? იცი როგორ არის მოთხოვნითი ფორმა არ ქონია. ჩემგანაც იყო ინტერესი სიმართლე გითხრა, ანუ ძალადობრივი ეს არასდროს არ ყოფილა, იმიტომ რომ მახსოვს ნუ რუსულიც მასწავლა, ხა რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება მაქვს მეც კატეგორიული, სასწაულად კატეგორიული რუსეთთან და იცი ჩემ აუდიტორიამ როგორი ვთქვათ რეაგირებები გქონდა ჩვენ წლების წინ. თუმცა ძალიან დიდი მადლობა რომ მე ეს ენა მასწავლა, მტრის ენა ალბათ პირველ რიგში უნდა იცოდე, მე ესე ვთვლი. და 8 წლის ვიყავი, რომ მინდოდა გრაფ მონტე-კრისტოს წაკითხვა. და თუ გინდა გრაფ მონტე-კრისტოს წაკითხვა, წაიკითხავ რუსულად, ესე განვიცხადა სხვა ენას. ხო, იმდენად უნდოდა, რომ ყველა ენა მცოდნო და ხო, პირველ რიგში, იმიტომ რომ მართალი ხარ, ხა ეს აღარ აღუნიშნებ, თუმცა ესეც იყო მიზეზი, რომ იმდენად ამ ემოციას ვერ იგრძნობ ქართულმა თარგმანში, ესეც იყო და წავიკითხე, დავძლიე, მაინც 8 წლის ასაკში გრაფ მონტე-კრისტო რუსულად. ანუ იმდენად მინდოდა, ის უბრალოდ იმაზე გავუსვი ხაზი, რომ დედაჩემისგან არ ხდებოდა ამის დაძალება. მე თვითონ მინდოდა და თვითონაც სულ ეკითხებოდი, აბა რა წავიკითხო, აბა კიდე მომეცი რა უქნა ქიმიას მასწავლი და თვითონ თავისი სამედიცინოს კონსპექტებით, იმიტომ რომ მაინტერესებდა. რა თქმა უნდა, ეს ძალატანებითი არ ყოფილა და ნუ ესე მოხდა, რომ 16-15 წლის უკვე სტუდენტი ვიყავი და პირველივე კურსზე გავიცანი ჩემი მომავალი მეორე ნახევარი და დღემდე ერთად ვართ სხვადასხვა. მოდი სანამ ამაზეც გადავალთ ამაზე ვისაუბრებთ, მაინც მაინტერესებს როგორი ბავშვი ვიყავი. აი როგორ შეგიძლიათ დაახასიათო შენი თავი ბავშვობაში? აი რა თვისებები გქონდა, რასაც აი დღეს იაზრებ, რომ აი ეს გამომარჩევდა, აი ესეთი ვიყავი. მე მაგალითად ჩემ თავზე სულ ამბობ, რომ მე ვიყავი ძალიან ჩუმი. ღრმა ბავშვობაში. მე შევიცვალე რადიკალურად და გავხდი ძალიან ისეთი აქტიური და სოციალიზაცია მიყვარდა და მანამდე ძალიან ისეთი ვიყავ ჩვენთვის. მართლა? ჩუმი არ ყოფილა. ხო, ჩუმი ნამდვილად არ ყოფილვარ. ძალიან მიზანდასახული ვიყავი. აი ძალიან რამეს თუ გადავწყვეტდი, აი შეიძლება ღამეები მეთენებინა და მიმეღწი. აი სულ მარტივ მაგალითს მოვიყვან, ცეკვავდი ანსამბლში. ანუ წლების სამსახიობოზე მინდოდა ჩაბარება, ბოლო წელს გადავწყვიტე, რომ ISM-ში ვაბარებდი და მახსოვს, რომ რაღაცა სოლოს, ასე ვთქვათ, განაწილების საკითხი იდგა და უნდა გესწავლა ეს ტრიალი. შენებს რო ეძახიან თუ ქართულ ცეკვაში თუ ხართ გარკვეული და მახსოვს, რომ ყოველ დილით ბანაკში ვდგებოდი დილის 5 საათზე და 9-მდე სანამ სხვები გაიღვიძებდნენ, აი ამ შენების კეთებით ვარჯიშობდი, რომ ეს სოლო მომეპოვებინა. ანუ იმდენად მინდოდა, ოღონდ ვიყავი 12 წლის. და მოიპოვა. მოვიპოვა, რა თქმა უნდა, კი. ISM-ის გადაწყვეტილება როგორ მიიღე? აი მე ძალიან საინტერესოდ, ნუ აი ძალიან ბევრს უნდოდა, რომ ჩამეპარებინა, იმიტომ რომ ნუ ეს მათემატიკური აზროვნების უნარის გამო, ინგლისურის ცოდნის გამო მაშინთან საუბრობ 2002 წელზე. ანუ ჩვენ ტოლები ვართ, ჩვენ 20, თუ ჩემზე 86-იანი ვარ მე და უბრალოდ ერთი კლასი რო გამოტოვებული, მაშინ ISM-ი ძალიან თან პრესტიჟული იყო. ძალიან. ნუ გადასახად იმხელა იყო, რომ წარმოუდგენელი იყო, რომ ჩვენ ამას გავუმკლავდებოდით და დედაჩემს უნდოდა ძალიან, იმიტომ რომ მესამე კურსიდან უკვე საქმდებოდი და უკვე კარიერის საწყობას იწყებდი საკმაოდ კარგი შემოსავლით. და ნუ მე ეს მსახიობობა მინდოდა ძალიან, ბიძაჩემის, ბიცოლაჩემის ზეგავლენითაც მიყვარდა, სასწაულად მიყვარდა, ანუ 8 წელი ბერიკებში დავდიოდი, სტუდიებში დავდიოდი, ანუ ჩემი იყო სცენა, ასე ვთქვათ. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ნუ სადღაც გარკვეულ წრეში დავთქვი, დავასახელე, რომ ISM-ში ვაბარებ, თქო. დედაჩემის, ასე ვთქვათ, სურვილით, უბრალოდ არ ვაპირებდი მაშინ ჩაბარებას, უბრალოდ თქვი და იმ ხელა ოვაციები გამოიწვია, რომ ვაიმე შენ და ISM-ში როგორ და შენ ვერ ჩაბარებ და არას ქვია ვერ ჩაბარებ, თქო და ნუ ეს დედაჩემის წინა 1 წლის შთაგონებულიც და ასე შემდეგ მოკლედ აღმოჩნდი ISM-ში და პირველ კურსზე გავიცანი ჩემი მეორე ნახევარი და ნუ იმის მერე ბიზნესის და მარკეტინგის კუთხით მიდის უკვე ჩემი კარიერა. დაფინანსება ხარ მოიპოვა ISM-ში? სამწუხაროდ მაგ დროს დაფინანსებები არ იყო. მესამე კურსიდან
გავაკეთეთ ბიზნეს სესხი მე და ჩემო მეუღლემ სამრეცხაო გავხსენით წარმოიდგინე ჩემი სახლის წინ ავტოფარეხში და ამ ავტოფარეხით პროკრედიტისგან ავიღეთ ბიზნეს სესხი და მაგით გადავიხადე ჩემი ბოლო 2 წლის სწავლის საფასური. ესე იგი მაშინაც გაბედულები იყავით ასე ხო, ძალიან სხვა გზა არ გქონდა, იცი? სალომე არ გქონდა სხვა გზა. აი მართლა არავის ჩვენთვის ესე რომ ყოველ დილით კარაქიანი პური და ჩაი სადილზე ნაირ-ნაირი არ მოუწოდებია და იძულებულები ვიყავით, რომ კომფორტის ზონიდან გამოვსულიყავით და ყოველთვის რაღაცისთვის გვეზრუნა, რაღაცისთვის გვებრძოლა გარკვეულწილად. რაც სამწუხაროდ ამ თაობაში ესე აქტიურად არ არის. მათთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი სავარაუდოდ კომფორტის ზონაა და ამაში რა თქმა უნდა არ ვამტყუნებ, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ზედმეტადაც გამოგვიყვანეს ამ კომფორტის ზონიდან. ჩვენ ახლა ისეთ პერიოდში მოგვიწია 90-იანებში ხშირად ყვებოდი მე ძალიან შემეხამიყო იმიტომ რომ ჩვენი ოჯახიც ესე იყო რომ ამ ხელა გაჭიროება ქვეყანაში და მშობელი მართლა ცხოვრება მშვენიერიას განახებს და განახებს რომ აი რა ბედნიერი ოჯახია და მე მადლიერი ვარ ჩემი მშობლების ამისთვის აი სულ რო არაფერი გაეკეთებინათ და ეს რო გამიკეთეს და გაგვიკეთეს მე და ჩემდებს არ ვიცი როგორ შეძლეს მაგრამ ეს არის მართლა ჩემთვის ძალიან დიდი გმირობას ვიტყოდი. ნამდვილად ეს არის სასწაული, რომ ასეთი მშობელი გყავს და ეს გაჭიროება შენამდე ცდილობს რომ სხვანაირად მოგიტანოს და მოიტანოს. სხვანაირად დაგანახოს და აი მართლა ის ფილმი არ ვიცი ვისაც არ გაგვც ნანახი აუცილებლად ნახეთ ეს ცხოვრება მშვენიერია ციხეში ეს თავარი გმირი როგორ ზღაპარს ანახებს თავის შვილს და თავის ცოლს და რა ბედნიერად თამაშობს ხო აი ამ რაღაც უბედურ პერიოდს და მაგაში გეთახვები ნამდვილად შეგიძლია გითხრა მამასთან ურთიერთობა როგორ ქონდა როგორი იყო მე მაინც შევეცადე რომ ცოტა გადამხტარიყავი მაგას მაგრამ იცი რატო გეკითხები არათუ 90-იანებში მე მგონი დღესაც ძალიან ბევრი იქნება შენნაირი აი ხა ვინც გვისმენს ძალიან ბევრისთვის იქნება ეს ერთგვარი შვება რომ ის მარტო არ არის და დაინახოს იმას რაზეც ძალიან ბევრს ფიქრობს გულში და ვერავის უზიარებს ამიტომ შენ თუ ამას მოგვიყვები მადლიერი ვიქნები მეც და დარწმუნებული ვარ მაყურებელიც მეცდები მოდით მაშინ ცოტა შორიდან დავიწყებ, იმიტომ რომ ნუ თუ ამ თემას ვეხებით, აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის, საიდან დაიწყო ნუ მათი ძალიან დიდი სიყვარულიდან, რომელიც დაიწყო მე-9 კლასიდან სხვათა შორის, ანუ დედაჩემის და მამაჩემის ურთიერთობა. და რაც მთავარია, ნუ ყველაზე დიდი რამ რაც დამანახა დედაჩემმა, მიუხედავად იმისა, რომ მუდმივად პრობლემები ქონდა მამაჩემთან, მუდმივად იყო სხვა მეუღლეებიც დაძმებიც, რომელიც მე მყავს დღეს მისი სხვა მეუღლეების განომლებიც დედაჩემამდეც, დედაჩემის მერეც ყავდა, დედაჩემმა მასწავლა სიყვარული, უკიდეგანო. ანუ დილა მამაუჩვენოსავით იწყებოდა გალაქტიონ ტაბიძის ლექსი თუ სიყვარულოდ, მთავრდებოდა ამ ლექსით. და აი სულ მაგას მეუბნებოდა, რომ მიუხედავად ამდენი სირთულისა მე ვარ ბედნიერი, რომ ღმერთმა ეს გრძნობა განმაცდევინა. რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა დამთავრდეს ჩვენი ცხოვრებაო, მე მაინც ღმერთის მადლიერი ვიქნები. ამ გრძნობისთვისო. და ამიტომ იყო, რომ მე მაინც მიუხედავად მამაჩემის არასწორი ცხოვრების, ამოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ დასულია მამაჩემიც გარდაიცვალა არასწორი ცხოვრებისა, მაინც ვცდილობდი ყოველთვის, რომ დედაჩემისთვის მხარი დამეჭირა პირველ რიგში და მეორე რიგში, რომ გარკვეულწილად ჩემი როგორც შვილის მოვალეობები მის წინაშე განმეხორციელებინა. ვცდილობდი, მართლა ვცდილობდი და რა ვიცი, ანუ აუდიტორიას მიმართავ იმას, რომ თუ კი ვთქვათ, თვლით, რომ გარკვეული პრობლემა არსებობს ოჯახში. ძალიან დიდი თხოვნა რომ პირველ რიგში მშობელს თუ უყვარს დედას ამ შემთხვევაში მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ, იმიტომ რომ ის მას უყვარს და მორჩა, ანუ იქ გრძნობას უკვე წინ შენ ვერ აღუდგები. რაც უფრო მე შენ დედა შენის მეგობარი იქნები,
ბევრად უფრო ძლიერი იქნება ის მის ამ განცდებშიც და ამ სირთულეებშიც, რასაც სამწუხაროდ ხშირად მამაკაცები ქალებისთვის ქმნიან და უქმნიან. ნუ სამწუხაროდ მე მამა და როგორც ითი მამობრივი სითბო სიყვარული არასდროს არ მქონია, იმიტომ რომ ჯერ იყო ომი, იბრძოდა მამა ჩემი, მერე ომიდან ჩამოსულს გარკვეული პრობლემები შეექმნა, იყო გაქცევა, იყო ასევე ციხეც, რომელშიც არაერთხელ მიწევდა მე მისვლა. ამაზე საერთოდ არასდროს არ მილაპარაკი, არასდროს არ მართლა. უბრალოდ მართლა მინდა რომ აი ყველას გონია რომ აი თუნდაც ვინც ახლა იცის ვიშლისტის ისტორია, ხო? ყველას უკვირს რომ ანუ ესეთი ბავშვობა მაქვს გამოვლილი. ყველას გონია რომ ბავშვობიდანვე რაღაც სასახლეში ცხოვრობდი, სასახლეში დღესაც არ ვცხოვრობ სხვათა შორის. რომ რაღაცა ანუ აი ბავშვობიდანვე ესეთი მილიონერი ვარ. უზრუნველი ოჯახი. კი, ანუ აი ყოფილა რომ სოფელში ჩავსულან მეგობრებს მშობლებთან, სადაც აი ძალიან ისეთი ძველებური ქოხი და ესეთ პირობებში ცხოვრობ და ვაიმე სალომე აქ როგორ მოვიყვანოთ, ყოფილა ეგეთი ემოცია და უარეს პირობებში ვარ გაზრდილი რეალურად, ბევრად უარეს პირობებში. და ის რომ მე შევძელი მხოლოდ და მხოლოდ იმის დამსახურებაა, რომ მე ამან არ გამტეხა, არც ერთ მომენტში არ გავუტეხი ვარ. არც ერთ მომენტში არ ქონია ამას ჩემზე დამაკომპლექსებელი ან დამთრგუნველი ზეგავლენა. არავითარ შემთხვევაში, აი უბრალოდ მარტო იმიტომ ვთქვი დღეს ეს შენს ეთერში, რომ თუ ვინმე დღეს მსგავს სიტუაციას განიცდის, ან განუცდია ბავშვობაში, ხო? არავითარ შემთხვევაში მინდა რომ ეს იყოს თქვენთვის მხოლოდ და მხოლოდ ძალის და სტიმულის მომცემი, რომ აი აქედანაც შეიძლება გამოსვლა. ბავშვიც კი, რომელმაც 16 წლის ასაკში ბავშვი ვიყავი მაშინ, კი პირველ კურსელი ვიყავი, ბავშვი ვიყავი. ჩაკითხა მარტოკამ ხონის ერთ-ერთ გამოსასწორებელ დაწესებულებაში, ეგეთი ბავშვიც კი შეიძლება რომ არ დარჩეს არანაირი ფსიქოლოგიური ტრავმა და მიაღწიოს ყველაფერს, რისი მიღწევაც უნდა. მართლა მე ეს ყველაფერი გამოვიყენე იმისთვის, რომ გამხდარიყავი უფრო ძლიერი, უფრო მიზანდასახული და იმისთვის რომ მეერე უკვე ჩემს შვილებს ეს ყველაფერი არ ენახათ და აი არ ყოფილიყო ის მომენტი რომ აი მე სირთულე გამოვიარე და ეხა მაქვს უფლება რომ ვიყო დაცაფრული, მაქვს უფლება რომ ვიყო დაჩაგრული, რომ არ ვიყო ესეთი მიზანდასახული, ანუ არავითარ შემთხვევაში. აი ინგლისურად კარგად ჟღერს excuses, ანუ ეს არის უბრალოდ აი ქართულად თუ დამეხმარები, ანუ თავიდან არიდება, გამართლება, ხო, ანუ აი თავის მართლება. მხოლოდ და მხოლოდ არა, ანუ არ არსებობს კი მესმის, რომ ძალიან დამრგუნველი შეიძლება იყოს, მაგრამ თუ საკუთარ თავზე იმუშავებს ადამიანი, ეს ყოველივე ფსიქოლოგიურ ტრავმად არ დარჩება და ამის ნათელი მაგალითი ვარ მე. და ნუ რა თქმა უნდა, დედაჩემის ძალიან დიდი წვლილი და ჩემი მეორე ნახევრის ძალიან დიდი წვლილი, რა თქმა უნდა, არის ამაში და ეს გვერდში დგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთობლივი გვერდში დგომა. ის რომ მე დედაჩემს დაუდექი იმ დროს გვერდში არ გავკიცხე, რაც მთავარია. არასდროს არ განმისჭია მე დედაჩემი მისი ამ სიყვარულის გამო. პირიქით მაქსიმალურად გვერდში ვედექი ბოლომდე, ბოლოს აი ამდენი გაჭირვების მერე ალბათ გარდაცვალებამდე 5 წლით ადრეც კი დავიბრუნეთ ოჯახში, წარმოიდგინე. 5 წლით ადრეც კი, რომ ოღონ დედაჩემი ყოფილიყო ბედნიერი, ამდენი. ეს არის სასწაული გრძნობა, ამას კიდე აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა პატიების გრძნობა. აი დედაჩემმა მასწავლა, რომ ამაზე სასწაულის შეგრძნება ცხოვრებაში არაფერი არ იქნება, რომ აი ადამიანზე სასწაულად ხარ გაბრაზებული და უცებად ექი და ჩაეხუტე. ანუ აი ხაც ცრემლები მომდის. იმდენჯერ დამხმარებია ჩემ მეორე ნახევართანაც ეს ყველაფერი, რომ რა ვიცი, თუ ხა ვინმე მისმეს, ხო, და თუ ვინმე ესე გაბრაზებული ატეკი და ჩაეხუტე ეხლავე. უბრალოდ იმიტომ, რომ აი მართლა აზრი არა აქვს, ანუ უაზროდ ჩხუბს. მართლა აზრი არა აქვს, ხვალ გაგეღვიძება და ეს აღარ არის, აღარც გახსოვს. რატო უნდა გააფუჭო მომენტი, ხო? აი ეხლავე ატეკით და ჩაეხუტეთ, გადაეხვიეთ და აპატიეთ, რაც არ უნდა გქონდეთ გულში წყენა. ვერ წარმოიდგენთ რამ ხელა სითბოს მიიღებთ უკან. მართლა სასწაული გრძნობაა და მე აი ამ გრძნობით ვცდილობ, რომ მთელი ცხოვრება საყვარელ ადამიანებთან ხშირად არ გამომდის, რა თქმა უნდა ურთულესია. ფსიქოლოგიურად ამის საკუთარ თავთან შეგუება და გაშვება და ამ გრძნობამდე მისვლა ხო ძალიან რთულია, მაგრამ დამიჯერეთ, რასაც მიიღებთ უკან არის 10 ჯერ უფრო მეტი
იმ ბრაზის გრძნობაზე, რაც თქვენ შეიძლება ამ მომენტში ბრაზი გქონდეთ. ძალიან გამძიმებს და ეს არის შვება, რასაც შეიძლება პატიება, ეს არის შვება და აი როცა აი რაღაც ბრაზს უშვებ და ბედნიერება შემოყავს შენ ცხოვრებაში და რამხელა შვებაა და აი რამხელა ეს ბედნიერების განცდა რომ ნამდვილად. მე თურმე შემიძლია ვიყო ბედნიერი იმის ნაცვლად რომ გავბრაზდე და რაღაც ნერვები მოვიშალო და შენ ანუ შენ აპატია მამა შენს ბოლო ვერ აიცი, ბოლო წასვლა ვეღარ ვაპატიე და ვიცი რომ ეს ჩემი ჯვარია და ჩემი ტვირთია რომელიც უნდა ვზიდო. ბოლოსაც უღალა და სალომე, ბოლოსაც სხვასთან წავიდა. ანუ ის 5 წლის წინ რო ახსენეთ, ავიბრუნეთ და 48-49 წლის იყო მაშინ დედა ჩემი და მამა ჩემი და აიც წავიდა. მიუხედავად იმისა, რომ უკვე შვილიშვილები ყავდა, სამზარეული დავახვედრე მე ჩემი ამ შრომით ყველაფერი, მაშინაც საკარგი სამსახურე მქონდა. მეც მეუღლესაც რომ უბრალოდ უნდა ყოფილიყო ბაბუა კარგი და რაღაცა გარკვეულწილად მე შემშველებოდა, მაგრამ აიც წავიდა. მერე დედა ჩემი ძალიან ასე ვთქვათ სულიერად გატყდა უკვე ბოლოს და ხო თან ეს ისეთი ასაკია რომ ამ დროს ძალიან ძნელია რომ ამდენჯერ ვაპატიებდა. კი. ძალიან ძნელია. ცირა არის უფრო დედა ჩემი ვეღარ ვაპატია. ხო, რა თქმა უნდა, თორე შენ ალბათ შენი უკვე გარკვეული გქონდა მამა ჩვენთან, ხა შე რო ახსენე, მამა შენთან. რო ახსენე ის ხონში ჩაკითხვაც, ანუ ის დამოკიდებულიც იყო, ხო? ხო. და წარმომიდგენია შენ რისი შემსწრე იყავი და რას უყურებდი ასე რო ვთქვა და მაინც შენ მაინც აპატიე, იმიტომ რომ ეგ მე მგონია შენ რახან ახსენე რომ მე მისგან სითბო და სიყვარული არ მიგრძნია და არ მიმიღიაო. შენ უკვე ეს როგორც მოცემულობა ისე მიიღე, რომ ეს არის ჩემი ცხოვრება, რას ვიზამთ. კი, მართლა ეგრეა. ანუ რეალურად ბედნიერება ხო მოლოდინით და მოლოდინის შესაბამისი რეალობით განისაზღვრება, ხო? ესეც მასწავლა დედა ჩემმა, რომ მაღალი მოლოდინები რო არ მქონოდა და ბევრად უფრო ბედნიერი ვიქნებოდი. დღევანდელი დღით რომ მეცხოვრა და იმ პატარა ერთეული ბედნიერებებისგან და მომენტებისგან შემძლებოდა სიამოვნება. იმ მომენტში რას ფიქრობდი? აი იმ მომენტში როცა ეჯახებოდი აი ამ რაღაც შენთვის კატასტროფულ მოვლენებს, რომ აი მამა სხვა ყავს. მამა არის, თქვათ, ნარკოდამოკიდებული, აი მამა შენი რაღაც ამდენ პრობლემას რო გიქმნის ცხოვრებაში. იმ მომენტში რას ფიქრობდი მაგაზე? ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ ალბათ ვიტყვი, რომ არ მქონია იმ მომენტში ფიქრის და ანალიზის შესაძლებლობა, იცი, იმიტომ რომ ყოველთვის ვიყავით თვითგადარჩენის რეჟიმში, კი. ანუ მიზანი იყო ის, რომ მატერიალურად არ დავზარალებულიყავით იმ მომენტში, იმიტომ რომ დაახლოებით 15-16 წლის ასაკიდან მე უკვე ეს, ასე ვთქვათ, ტვირთი გავინაწილე დედა ჩემთან. იყო დედა ჩემი, უფრო დედა ჩემზე ვნერვიულობდი ყოველთვის, რომ ანუ რომ აი მისი მე მართლა შევეგუე გარკვეულ ასაკში 15-16 ასაკში უკვე ეს მიმღებლობა განვივითარე, შევეგუე, რაშიც ჩემი მომავალი მასში შეყვარებულები ვიყავით. ძალიან დამეხმარა რომ ეს ყველაფერი მიმეღო და გამეშვა, ასე ვთქვათ. და მე უკვე რეალურად ყოველთვის დედა ჩემზე ვნერვიულობდი, რომ აი დედა ჩემი ამას როგორ მიიღებს, დედა ჩემი ამას როგორ გადაიტანს. ანუ ფაქტობრივად ეს იყო მაგ დროს ჩემი მთავარი საზრუნავი და დედა ჩემისთვის მხარდაჭერა და მე უკვე ეს მატერიალურად შეხიდება, თორე სხვადასხვა მაგის ანალიზის და მაგაზე ფიქრის უნარი, რომ აი მე რას ვგრძნობ ხო და ჩემთვის ეს რამდენად შეიძლება ტრამვული ყოფილიყო და მტკივნეული, მაგაზე უკვე აღარ მიფიქრია სიმართლე გითხრა. მეგობრების მხრიდან მაგ დროს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მithumetas როცა მოზარდი ხარ. არ იცოდნენ. არ იცოდა? არა, მალავდი, ჩემ ბევრმა არ იცოდა. ან არ ვსაუბრობდით, 1-2-მა იცოდა, უბრალოდ არ ვსაუბრობდით მაგ თემაზე. ეს მე მგონი ძალიან სწორია. არასწორია. არა, პირიქით სწორი მგონია, რატო იცი? იმიტომ რომ ხო იცი, მაგ დროს ცოტა იციან წამოძახება, ან მეგობრებმა, ან უბრალოდ სკოლელებმა და ასე შემდეგ და აი ესე ლაპარაკობენ ზურგს უკან და ასე შემდეგ და არის უბრალოდ რაღაცა, რაზეც არ უნდა ილაპარაკო. ხანდახან ეგ ჯობია, მე ესე ვფიქრობ, შე როგორ ფიქრობ? ეხლანდელი გადმოსახედიდან
მე მომდევნო პერიოდს შევადარე, მაგრამ არ ვიცი რამდენად მისაღები იქნებოდა ეგ პერიოდი წინა წლებში. მე აი ჩემს მეუღლესთან ერთად მე უკვე საერთო მეგობრებში ეს თემა გავხსენით და ამაზე უფრო ღიად ვსაუბრობდით, ჩემთვის ბევრად უფრო მარტივი და ნაკლებად სტრესული იყო. იმიტომ რომ ყოველთვის მოქმედებდა ეს ფაქტორი, ყოველთვის ყველა წრეში მოქმედებდა და აი ყოველთვის ნეტა იცის, ნეტა იციან. აი სულ ეს რაღაცნაირი მომენტი მქონდა და შიში და სულ ამბობდი რომ საზღვარგარეთ არის სამუშაო. ანუ ეს იყო ჩემი ასე ვთქვათ თავიდან მოსაშორებელი ხო თავდაცვა. და ჩემო მეუღლემაც არის ცოტა ძალიან დიდი ხანი შეყვარებულობის პერიოდს გულისხმობ და მისთვისაც ამის გამხელა ჩემთვის ძალიან რთული იყო და რა თქმა უნდა ის სრულიად უპრობლემოდ მიიღო, რაზე ნერვიულობდიო, ანუ ამდენი რაზე ინერვიულეო იყო ემოცია მე შენ მიყვარხარ და ასე ვთქვათ. არა შენი მშობლებიო და მე თვითონ გახსნა ეს თემა, მე უკვე ჩვენს სამომავლო სამეგობრო წრეში და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, სავარაუდოდ. მოგეშვა. ხო, ძალიან მომეშვა, მართლა ეს უსარმაზარი ტვირთი და შეიძლება გარკვეულწად კომპლექსიც იყო ეგ, ხო, რომ მე ამაზე არ ვსაუბრობდი. მაგრამ მართლა მომეშვა და მივხვდი რომ არა უშავს მე რა. ხო, ანუ ზოგს ასეთი ეყოლება, ზოგს ისეთი ეყოლება. მე საბედნიეროდ ამით მხოლოდ კარგი ვისწავლე. რა ისწავლე? რა ვისწავლე? გამომიმუშავდა თავდაცვის მექანიზმი. გამომიმუშავდა მიზანდასახულობა. რომ ყველაფრისთვის უნდა მიმეღწია. აი სასწაული ბრძოლის უნარიანი გავხდი ამ ყველაფრის გამო პირიქით და აი ბევრისგან მსმენია, თუნდაც ახლობლებისგან, რომლებმაც მსგავსი სიტუაცია გამოიარეს, რომ აი შენ არიცი იმ პერიოდში ჩემზე როგორ ზემოქმედებდა ეს. ანუ არა შეგიძლია რომ ეს ყველაფერი შეფუთო და აბსოლუტურად სხვანაირად გამოიყენო, ვიდრე რომ შენზე აი დამთრგუნველად იმოქმედოს. პირიქით რომ ანუ ესე არ უნდა იყოს, მორჩა, მე იმდენად ძლიერი ვარ რომ ამ სიტუაციას გადავლახავ და იმდენად ძლიერი ვარ რომ აი ნახეთ მე რას ვიზამ. შენ ამან გიშველა. ხო, მე ამან მიშველა. მაგრამ არ ქონდა ისეთი მომენტები რომ აი ღმერთო ეხა რა მეშველება? არა, არც ერთ მომენტში არ მქონია. რამდენად არასოდეს ცხოვრების მანძილზე არასდროს არ მქონია ეგ მომენტი. არასოდეს სულ ვიცოდი რომ რაღაც გამოსავალს ვნახავდი. გარდა ანუ სიკვდილ სიცოცხლის არხზეც. სამწუხაროდ უკვე ხო, მანდ უკვე შენ აღარ შეგიძლია. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. დანარჩენი. ბევრი არის რომელიც ამბობს რომ აი რა დავაშავე, მე რატო უნდა დამმართნო და ეს და ესეც ძალიან ლეგიტიმური, აი მომენტში ხო ვერ გაკიცხავ ადამიანს, რატო გრძნობ ამას და რატო ფიქრობ ამას. რა თქმა უნდა, ესეც ძალიან ბუნებრივია, რომ იმ მომენტში რო გონია რომ თავზე გექცევა მთელი ქვეყანა, იფიქრო ეს. და მე სულ მაინტერესებს აი რა განსხვავება იმ ადამიანებს შორის, ვინც ამას არასდროს არ ფიქრობს და ვინც ფიქრობს, მაგრამ აი საიდან პოულობს იმ ძალას, რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. გარშემომყოფი ადამიანები. აი ხა შენ რო საუბრობდი პარალელურად დაახლოებით მივხვდი კითხვის შინაარს და პარალელურად ვფიქრობდი თავიდან დედაჩემი აუცილებლად, ანუ მართლა დედაჩემი იყო ის ძალა რამაც აი ამ ყველაფრიდან ეს უნარი გამომამუშავებინა. მეორე ნახევარი და მე უკვე დედა რას გეუბნებოდა მამაზე? სხვათა შორის მაგას ვიტყვი რომ სამწუხაროდ მამას სიყვარულით გამზარდა. სამწუხაროდ. არა, ძალიან სწორად გააკეთა. აი მითხარი აბა და მე მეგეტყვი რას ფიქრობ. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან რთული იყო გარდამტეხი მომენტი. რომ მე რეალობას შევეჯახე, რომ ანუ ის სასწაული არ არის, რასაც მე დედაჩემის ზღაპრებში მიყვებოდა. აი ეს იყო ჩემთვის ურთულესი. როგორ შეეჯახე მაგას? როგორ შევეჯახე და როდესაც უკვე მე თვითონ შევესწარი დაღალატებას, ოღონდ ის არ ვსაუბრობ მხოლოდ ასე ვთქვათ, ცოლფრულ ღალატზე, დაღალატებას, გვერდში დგომაზე, დაღალატებას, ოჯახის პატრონობაზე, დაღალატებას ყველაფერზე აბსოლუტურად, უბრალოდ იმაზე, რომ დედაჩემს უნდოდა რომ გვერდით soulmate-ი, გვერდით მეგობარი, გვერდით მისი მეორე ნახევარი ყოლოდა და არასდროს არ ყავდა. ამას მაშინ შევეჯახე, როცა მე გამიჩნდა მეორე ნახევარი. როცა მივხვდი, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის, რომ
გვერდში ყოლოდა საყვარელი ადამიანი, უკვე როცა მეც ჩემი შვილი მყავდა და რამდენად ვხედავდი მამობას უკვე მე ჩემმა ქმარმა დამანახა რეალურად მამობა რას ნიშნავს, იმიტომ რომ არ ვიცოდი, მართლა არ ვიცოდი რას ნიშნავს იყო კარგი მამა. და რომ დავინახე რომ ეს ყველაფერი არ მქონდა და დედაჩემი მაინც ამ ადამიანის სიყვარულით მსრდიდა ის მართლა არ იყო სწორი, იმიტომ რომ ხოლოდ მას მერე შევძელი მე გამერჩია რა იყო კარგი და რა იყო ცუდი ამ შემთხვევაში. ჩემთვის ისიც მისაღები იყო რომ არა უშავს. მამას ხო უყვარხარ, მაგრამ ეს სიყვარული მე არასდროს არ მიგრძნია და უკვე რეალურად როდესაც აი სახლში მოbrunებული და ბევრჯერ რო დაგვაღალატა, ძალიან ბევრჯერ დაგვაღალატა. ადამიანურად დაგვაღალატა. მე ის ბიზნესიც არაერთხელ ვანდე, რასაც მე და ჩემი ქმარი ვცდილობდით, იქაც დაგვაღალატა. და როდესაც ეს ყველაფერი უკვე ჩემ თავზე გამოვცადე და მივხვდი რომ ის რასაც დედაჩემი მიყვებოდა ის იყო ისევ ცხოვრება მშვენიერია სცენარი რეალურად. და ამის რეალობად მიღება მე უკვე რთული იყო. ხა წარმოიდგინე ის ბავშვი რომ რეალურად ხვდება რომ საკონცენტრაციო ბანაკშია, ხო ურთულესია. რეალურად ეგრე გამოვიდა. დედას არ უთხარი ეს? კი, სამწუხაროდ. მას სულ ესეთი ზაზა ეყარებოდა ჩემი სახელი. ეს უყვარდა, მას ეს უყვარდა. და უბრალოდ ჩვენ არ ვიცნობდით მაშინ ეგეც. მას უნდოდა რომ ესეთი ყოფილიყო ალბათ. ხო და კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი ქალი ცდილობს კაცის შეცვლას. დღემდე უამრავი მინახავს, რომ ცდილობს ძალიან ბევრს უყვარს ის ოცნება, რასაც ამა თუ იმ მამაკაცისგან ქმნიან. და მე სამწუხაროდ ხშირად არ გამოდის ხოლმე ის ოცნება რეალობა, რაც ქალებმა თავისთავისთვის შეიქმნეს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნდა გიყვარდეს ის, როგორიც არის, მიიღო ისეთი, როგორიც არის. და არც მამაკაცი იცვლება და არც ქალი იცვლება. შეიძლება ოდნავ რაღაცა თვისებები ერთმანეთს შეუსაბამონ და შეუხამონ, თორე ის უნდა გიყვარდეს, როგორიც გაიცანი, როგორიც შეგიყვარდა და არ უნდა ეცადო მის შეცვლას და გამოსწორებას ალბათ. ხო. და ჩემს ოცნება უყვარდა, ოცნება მამაჩემზე. ალბათ. რა საინტერესო. თვითონ ალბათ გულის სიღრმეში ხო ხდებოდა რომ ეს არ ეს ვიცი. ოცნება იყო. აი არ ვიცი, იმიტომ რომ რა ბოლომდე საინტერესო. უყვარდა, წარმოუდგენელი, აი ფრიდა კალოს ურთიერთობასაც ვეღარ შევადარებ უკვე რაც მათ ჰქონდათ, იმიტომ რომ გვერდით მაინც ყავდა ფრიდა კალოს ასე თუ ისე მისი უამრავი ხო. დაღალატების ფონზე. და დედაჩემს არ ყოლია არასოდეს. ვერ ხვდები მართლა მათი სიყვარულის ფენომენი, დედაჩემის სიყვარულის ფენომენი არის ამოუხსნელი მართლა დღემდე, იმიტომ რომ უპირობოდ უყვარდა. რა საინტერესო. რა თქმა უნდა, ალბათ არ შეიძლება. ხო. ალბათ არ მე რატო გითხარი, ესეც მინდა რომ დავაკონკრეტო. საერთოდ როდესაც დედას და მამას ხო თავისი როლი აქვს ბავშვის განვითარებაში და მამა, ნუ დედაც რა თქმა უნდა, მაგრამ მამა არის განსაკუთრებით ავტორიტეტი. და ეს ავტორიტეტი არ უნდა გააუფასუროს დედამ არავითარ შემთხვევაში და მე ხშირად მომისმენია, როდესაც ბავშვის თანდასწრებით მამაზე ცუდად ლაპარაკობენ. და ამაზე საშინელება არაფერი არ არის ბავშვის ფსიქიკისთვის. სხვათა შორის ძალიან საინტერესო ნიუანსია და აი ამ რაკურსით ახლა შევხედე მაგ ყველაფერს. რომ შეიძლება ჩემთვის ბევრად უფრო რთული ყოფილიყო და უკვე ცხოვრება მშვენიერია კი არ იქნებოდა, ბევრად უფრო ადრე. და მაგასაც თავისი დანიშნულება ქონდა შენ ცხოვრებაში, რომ აი მთლად უიმედო რაღაც სასოწარკვეთილებამდე არ მისულიყავი. იმიტომ რომ ერთ ადამიანს მაინც ხო უყვარდა ეს კაცი. ესე იგი მთლად ესეთი რაღაც ხელწამოსაკრავი და რაღაც მოსაშორებელი არ ყოფილა. არ იყო თავის ესე იგი დროზე ის იყო, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანი, ვინც რაღაცაზეა დამოკიდებული, ეს ხო მხოლოდ ეგ არ არის, მისი პიროვნება მხოლოდ ის არ არის. ის პიროვნება ხო მანამდე სანამ ამ რაღაცაში გაეხვეოდა ხო რაღაც სხვა იყო. კი, და ეგ უყვარდა დედაჩემს და რადგანაც ბევრის შეიყვარა, გამსმენია ხო. სხვათა შორის, ხო? ახალგაზრდობის პერიოდში სანამ აი სამწუხაროდ, ამიტომ გარკვეულწილად პაციფისტიც ვიყო, ვერ ვიტან ომს, ვერ ხო. ვიტან. იმიტომ რომ მომში წასვლის მერე აერია მთელი ცხოვრება, ღმერთმა იცის კიდე იქ რა მოხდა. იქ როგორც ძალიან ბევრს დაემართა, მაგ დროს მოხდა სწორედ ეს ნარკოტიკი რო შემოვიდა საქართველოში და
გავრცელდა რუსეთიდან და ვინიცის. ხო. ხო და მას შეიძლება სულაც არ უნდოდა და ძალიან ბევრი ასე იწყებს, რომ გარემოში ხვდებიან ესეთ გარემოში და უბრალოდ ისეთი ქიმიური პროცესები მიმდინარეობს ორგანიზმში, რასაც ვერ გათვლი წინასწარ. თან შეიძლება ომის ფონზე, რასაც ალბათ იქ ომის ხედავდნენ ფონზე ხო ის სასწაულს. სტრესი და ის რაღაც გაუგონრობა რაც ხდებოდა. ხო. ხო. არ განსაჯოდა, არ ხო, განისჯები, კი, ხო? მე არ ზუსტად. მაქვს უფლება ალბათ, რომ განსაჯო მართალია აბსოლუტურად გეთანხმები და ალბათ დედაჩემიც სწორი იყო, რომ ეგრე გამზარდა ხო, მართალია. იმიტომ რომ არ არის კარგი მამის ზიზღით რო იზრდება ბავშვი. ხო. მართალია, ალბათ ეგ უნდოდა დედაჩემს, რომ გულში მარტო სიყვარული მქონოდა. არა, არასდროს არ მქონია სხვათა შორის ზიზღის აი ეს მომენტი. დედაშენის არასოდეს. დამსახურება. უბრალოდ მხოლოდ ბოლოს, დედაშენის. კი, ნეიტრალურად განვეწყვე უკვე. ხო. ნეიტრალურად და ну, ასე ვთქვათ, მეცოდებოდა უკვე მისი ეს განვლილი სიცოცხლე, რომ ესე სამწუხაროდ გაანიავა. ეს მეცოდებოდა ძალიან მამაჩემის, იმიტომ რომ სხვა შორის მისი დამრიგებლებიც მე ჩემი მასწავლებლებიც იყვნენ და ბევრი მეუბნებოდა, რომ ძალიან ნიჭიერი იყო და გავხარო მას. მართლა. მათემატიკური აი ხო გითხარი. აზროვნებით. ხო, რა თქმა უნდა, კი. კი, და მართალი ხარ, რომ ხო. დედაჩემმა კი მამაჩემის სიყვარულით რო გამზარდა, მაგით მარტო სიყვარული იყო ჩემს გულში. ხო. მართალია. ეს ძალიან მაგარი რამე. ძალიან. იმიტომ რომ სიძულვილში რო ხარ, ხარ მართალი. შენ ისედაც იცის ალბათ ყველა ქალმა, რომ რა თქმა უნდა კარგია, როდესაც შემზადებული ხარ ამ მწარე ცხოვრებისთვის და ამ რაღაცა შინელებებისთვის ადრეულად, მაგრამ ის მომენტი ის გარდამტეხი შე რო ახსენე, რომ მე თურმე ზღაპარში ცხოვრობდი და რეალობა რა ყოფილაო. აი ამ გარდამტეხმა მომენტმა შენ გაპოვნინა ის ძალა და აი ის რაღაც უნარები, რომ აი ცხოვრება შენ თვითონ აგეყვანა შენი თავი ხელში და შენი ცხოვრება შენ გემართა. ამანაც გასწავლა ეს ყველაფერი. მართალია. იმიტომ შეიძლება ბავშვობიდან ესე რო ყოფილიყავი რაღაცა ის შენი რესურსი რაღაც გალეული იყო და იმ მომენტში როცა უკვე გაზრდილი ხარ, როცა უკვე რაღაც განვითარებული ხარ, პიროვნება ხარ, სხვა ძალა გაქვს და სხვანაირად ხარ მზად, ხო? მართალი ხარ. ასე რომ ფსიქოლოგის რჩევას არა ეს ჩემი შენი კონკრეტული მაგალითი იყო, ჩემთვის აი ასე დავინახე, თორე ხა ყოველას თავისი ისტორია აქვს, რა თქმა უნდა. მაგრა კურსით არ შემიხედავ სხვათა შორის. ხო, რომ რამდენად კარგი იყო მაშინ ის რაც იყო. ხო, ზოგადად ყველაფერში რაღაც კარგს რო დაინახავ და ეცდები ყოველ შემთხვევაში რო დაინახო, აი ცხოვრება ბევრად შეგიმსუბუქდება. ნამდვილად. მოდი ახლა გადავიდეთ კარგ ამბებზე. მადლობა სალომე, მადლობა რომ ეს მოგვიყევი. არ არის ადვილი რომ ესე კამერების წინ ესე გაიხსნა და აი ესეთი მოწყვლადი პოზიცია აირჩიო და თან შენ ძალიან ღელავდი და გიმადლობა. 39 წლის ნაწილზე მგონი. მადლობა ამისთვის. მოდი ახლა დავიწყოთ. შენ და შენმა მეუღლემ რომ გარაჟში სამრეცხაო გააკეთეთ. აი იმ წუთიდან განაგრძე ახლა მოყოლა შენი ისტორიის. კი ბატონო, ხო, ну ეს რაც ბიზნესი ჩვენი უკვე ცხოვრების ნაწილი გახდა გამომდინარე ISM-დან და ну ეს ჩვენი საქმე რო გქონდა ყოველთვის ძალიან გვინდოდა მეს და ჩემ მეუღლესაც ჯერ კიდევ მაშინ როდესაც ISM-ში ვსწავლობდით, მაშინაც ეს საბავშვო სფერო ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. ну გამომდინარე ბიზნესურადაც, იმიტომ რომ ეს არის სფერო, რომელიც ყოველთვის ვითარდება და ყოველთვის საჭიროა და ემოციურადაც, აი ყოველთვის გვაინტერესებდა და გვიზიდავდა ეს სასიამოვნოა ძალიან, აი სასწაულო, სასწაულად საინტერესო, სასწაულად მრავალმხრივი, სუპოზიტივთან დაკავშირებული და ეს ძალიან გვინდოდა. ну სამწუხაროდ იმ პერიოდში რა ბიზნესზე იყო საუბარი, ურთულესი მდგომარეობა იყო ქვეყანაში. ეს რომელი წელია? 2004-2005, როდესაც ჩვენ ჯერ კიდევ ISM-ში ვსწავლობდით. შესაბამისად, ну მაშინ ეს ჩვენი ბიზნესის სურვილები და იდეები გარდა იმ სამრეცხაოსი სამწუხაროდ ვერ განმახორციელა და დავიწყეთ ორივე მუშაობა სხვადასხვა თანამდებობებზე კომპანიებში. კი ბატონო, იყო ბორჯომი GGMW მაშინ, რომელმაც სასწაული გამოცდილება მომცა, მყავდა უკრაინელი ხელმძღვანელი მაშა, თუ ოდეს მეუყურებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, იმიტომ რომ სასწაული მასალა მომცა და მასწავლა, თუმცა ასევე მუდმივად მოგვიწევდა overtime-ზე მუშაობა. ღამის პირველზე, ორზე შეიძლება ეთქვა, რომ თუ გადიხარ, ესე იგი შენი საქმე არ გიყვარს და ну აქაც ამ ყველაფერმაც ძალიან დიდი შრომის მოყარეობა
მასწავლა ასევე რაღაცის მიღწევის საშინელი შინია იჯერ ხო დედაჩემ ამასწავლოთ ეხა მე მაშამ დამიმატა კიდე და სულ ხუმრობდა დედაჩემი რით ვერ დაისვენეო რო აგაჩქარე პირველი კლასიდან დღემდე ესე აჩქარებულ რეჟიმში ცხოვრობ ხო და მე იყო ქრონოლოგიურად აღარ მახსოვს ჯეოსელის რებრენდინგი სწორედ ნიკა გვენცაძე იყო ჩემი უფროსი ხალბათ ამ ვიცნობ ნიკას და ამ ბოლო ძალიან მოვლენებმა პოზიტიური ადამიანი სასწაულად ანუ ყველასთვის შოკის მომგვრელი რაღაცა ხდება დღეს ანუ ასე ახლა არ გავაკეთებ კომენტარს ნიკასთან თანამშრომლობის გამოცდილებაც მქონდა ძალიან სასიამოვნო მე იყო უკვე პეპსიკო ვიმბილდანი იგივე სოფლის ნობათი მთელი ამ სოფლის ნობათის რებრენდინგი და სოფლის ნობათიდან უკვე რო წამოვედი მე გადავწყვეტ მეორე ბავშვი გვინდოდა ამიტომ დროებით ტაიმაუტი ავიღე და ზუსტად მაშინ დავიწყეთ ეს რაღაცა ნელ-ნელა ჩვენი რაღაცის ასე ვთქვათ წამოწყება ეს იყო დაახლოებით 2015 წელი 2015-ში ესე ნელ-ნელა შევეპარეთ უკვე იმიტომ რომ რა თქმა უნდა ორივეს ოჯახები ჩვენს კისერზე იყო და ესე უცებ ფინანსურად ვერ გავანულებდით ყველაფერს დროებით ჩემი ქმარი მუშაობდა მე სანამ ბიზნესს ვიწყებდით და მოკლედ დავიწყეთ ყველაფერი ბრიტანული ბრენდი იყო ესეთი ლამაზ-დე ესე ერქვა პრემიუმ კლასის საბავშვო განმავითარებელი სათამაშოები იყო ჩამოვიტანე გავაკეთე Facebook გვერდი მაშინ 2016 წლებია და Facebook გვერდიდან ვყიდდი ამ ჩემი ელემენტარული დანაზოგით ამ დანაზოგის მოცულობა იყო 3000 ლარი ჯამში რაც ნუ ეს წლების ჩემი ნამუშევრის მანძილზე მე და ჩემმა ქმარმა ძლივს მოვაკუჩეთ ესე გვიშლისტის ისტორია იწყება 3000 ლარით ეგრე გამოდის აი აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე მხოლოდ 3000 ლარით და ბინიდან ვაკეთებდით ამ ყველაფერს თავიდან მე თვითონ მე და ჩემს შვილს მარიკუნა ესე დამყვებოდა გვერდით მეშნახულობ მაშინ არ სწავლობდა ჯერ უხაროდა თვითონ სასწაულად უხაროდა ჩემთან ერთად ამ ყველაფრის კეთება და ესე მე თვითონ კარტაკარ ვარიგებდი ამ შეკვეთებს ანუ მარკეტინგის ჰედები და კი ანუ მარკეტინგის ჰედი ვიყავი და უცებ გადავწყვიტე რომ მე ეს მინდა და კურიერი დისტრიბუცია ყველაფერი აბსოლუტურად მაგ თავიდან საწყის ეტაპზე მე ვიყავი ანუ ეს არის ამას იმისთვის ვუსმევ ხას რომ არ შეგეშინდეთ რაღაცის ნოლიდან დაწყების და რაღაცას თავის დანებების იმიტომ რომ მატერიალური კომფორტი და ამ კომფორტის ზონაში შესვლა არის ძალიან ადვილი და ძალიან ეჩვევი ამ ყველაფერს თუ რაღაცა გინდა უნდა გქონდეს უნარი რომ ეს კომფორტი გაანულო. ანუ მთელი წელი შეიძლება ისე გასულიყო, რომ ფეხსაცმლის ახალი ვარიანტი არ მეყიდა. მართლა და ყოფილა კიდევაც ჩვენს ლაივებში, რომ ერთი-ორჯერ დამიწერა ვიღაცამ, რომ შენო ეს ფეხსაცმელი გაქვს მარტო, ანუ სხვას რო არისო და კი, მართლა ეგერთი მქონდა. დღეს საერთოდ აი ძალიან სიცილით ვიხსენებ, მაშინ ცოტა კი მეწყინა. მაგრამ ვიცოდი, რომ ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება და არც ის ფეხსაცმელი მინდოდა, არც გარდერობისგან არაფერი არ მინდოდა, რომ აი ამ ყოლაფრისთვის ერთად მიგვეღწია. ამისთვის უნდა იყო მზად, რომ კომფორტის ზონიდან გამოვხვიდე და საკუთარ თავს შეუქმნა დისკომფორტი. იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია წარმატების მიღწევა, მართლა შეუძლებელია. ისე რომ აი 10-დან 7-მდე სამუშაო რეჟიმში ზარიდან ზარამდე, ასე ვთქვათ, შეუძლებელია, რომ წარმატებას მიაღწია. შენც ხო მუდმივად მუშაობის რეჟიმში ხარ, ხო? ანუ დარწმუნებული ვარ. შაბათ-კვირასაც, ანუ 7 საათი რა ეს მოყვება სწორედ ამას. შენ საქმეს რო იწყებ, აი ეს აუცილებლად გარდაუვალია, რომ თუ ოფისური სამსახური, ნუ ვისთვისაც ეს კომფორტულია, რა თქმა უნდა, არ ოფისმაც ხო უნდა იმუშაოს და ხო, მაგრამ მაშინ არ უნდა იწუწუნო. ხო, არ უნდა იწუწუნო. უნდა აღიარო, რომ ხო, მე მაქვს 10-დან 7-მდე სამსახური და მე ბედნიერი ვარ ამისთვის და მართლა შეიძლება რომ ბედნიერი იყო. კი, რა თქმა უნდა. მე სხვანაირად ვერ წარმომიდგენია იტყვი, ეს არის ჩემი ცხოვრება და ეს არის ჩემი საქმე და ჩემი სფერო, მაგრამ თუ გრძნობ რო რაღაცა არ გაკმაყოფილებს, მე მაგალითად არ მინდოდა რომ უფროსი მყოლოდა. იმიტომ რომ უბრალოდ დავიღალე ამ უფროსების ეგოებზე მოფენით, რომ უნდა მოეფინო მათ ეგოებს და აი მე ეს არ ქვია, იფიქრო რომ ნუ ხო, კაი გასაგებია ეხლა. დავიღალე ამ ყველაფრით რაღაცა, ნუ აი ძალიან დარე დავალებების შესრულებით და ვთქვი რომ მე ჩემი მინდა და ეს ძალიან ძვირად
დამიჯდა, მაგრამ მიღირდა. ხო, აი ნამდვილად. რამდენი წელი იწვალე შენც, ხო? ხო, მე ძალიან რამდენი ბევრი, წელი? ძალიან ბევრი ვიწვალე, მაგრამ როცა წვალობ, მერე უფრო გიმართლებს კიდევაც, იმიტომ რომ გამართლება ესეც სიდან არ მოდის. აი, რა ვიცი, ჩემ შემთხვევაში, აბსოლუტურად მართალია. ჩემ შემთხვევაში ესე არ არის, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ გამართლების გარეშე რამე მოხდებოდა ჩემ ცხოვრებაში, აი მაინც მგონია რომ გამიმართლა ბევრ რამეში. შენი შრომითაც. მაგრამ რაღაც ბაზაც ხო, ბაზაც ხო. მქონდა, კი, ბაზაც მქონდა, რომ ეს შეხვდნენ ერთმანეთს ხო. ეს ამდენი რაღაც წვალება და უცებ რაღაც. ხო. იმიტომ რომ გამართლება რა არის, რაღაცა რომ სწორად, იცი, მომენტში იმ დროს სწორად. კარგად ხედავ, რაღაც დაინახავ, ფონიდან გამოიკვეთება, რომ ხო. უი, აი ეს მინდა და როცა არ გაქვს ის რაღაც შემზადებული რა ბაზა, თქმა უნდა, ვერაფერს ვერ გამოკვეთ, რაც საჭიროა იმ რა მომენტისთვის. თქმა უნდა. მაგრამ მაინც გამართლება ძალიან, იმიტომ რომ აი ჩემზე ალბათ 1000 ჯერ მეტს აკეთებს ვიღაცა, მაგრამ აი რაღაც არ უმართლებს. აი ეს რაღაცა არის მაინც ჩემი აზრით. ერთი წუთი რომ წყვეტს ბევრ. გარშემო ვინც არის, ვინც აი ესე დაუღალავად შრომობდა და დაუღალავად აი სიტყვა არ არსებობდა ჩვენთვის. ხო. ანუ არ გამოვა, არ არსებობდა. აი გამოუყვანელს გამოვიყვანდით და გამოყავდა ყოველთვის. აი ისეთები გვაქვს გაკეთებული, რომ აი მართლა ვერავინ ვერ წარმოიდგენს, იმიტომ რომ უბრალოდ გადავწყვეტე, რომ არა, ჩემთვის მიუღებელია. აი ეს უნდა შენ თავში უნდა გაიაზრო, რომ ვიღაცა რო გეტყვის, რომ არ გამოვა, ანუ არ დაჯერდე ამ პასუხს და ყველაფერი სცადი, აი აბსოლუტურად ყველაფერი 100-დან 100-ვე ამოწურე და კაი, მე თქვი რომ არ გამოვა, მაგრამ ეგეთი არ გქონია ჩვენ შემთხვევა, რამდენად საკვირველიც არ უნდა იყოს. საბაჟოზე წავსულვართ და ღამის 3-ზე და 4-ზე ჩვენი ხელით დაგვიცლია კონტეინერი და გადმოგვეტვირთავს პროდუქცია. დამფუძნებლად. კი, მე ჩემ მეუღლეს მაშინ კიდე ვინც იყვნენ გუნდში, ეხა ერთი საწყობის ხელმძღვანელია, მეორე მომარაგების მთელ იმას ქსელს კურირებს. აი ესენი ჩვენი ხელით წავსულვართ და დილის 3 საათზე დაგვიცლია კონტეინერი, იმიტომ რომ საბაჟო თქვა რომ არ გამოვა. რას ნიშნავს არ გამოვა? მივსულვართ, დავდგომივართ თავზე და ესე დაგვიცლევინებია ჩვენი ხელით, იმიტომ რომ მეორე დილას რაღაცა დაგეგმილი გქონია უკვე დაანონსებული და ასე შემდეგ. კიდევ რა გაგიკეთებიათ ისეთი? აი მე ძალიან ბევრი რამე, მაგალითად, როდესაც გადავედით ბინიდან, ფართოვდით, თამარაშვილზე არის ტოლოთა და განსახლების სამინისტრო, ძველი კომუნისტური შენობა. და იქ ავიღეთ 20 კვადრატი. თავიდან მარტო რაღაცა ოფისივით, უბრალოდ call center-ი, ასე ვთქვათ. და ოფისი თქვენ ონლაინ ყიდდით. თავიდან ონლაინ, სრულად ონლაინ ვიყავით. ნუ მე ეს ონლაინ ამ იყო და ის 300 ლარის პროდუქცია რო გავყიდეთ და ფული ასე ვთქვათ შემოვაბრუნეთ. მე გავაკეთეთ საიტი ამ შემოbrunებული გარკვეული ნაწილი, რა თქმა უნდა სრულად ვერ გავყიდით, ანუ 300 ლარიო შემოვაბრუნეთ იმ მომენტში და გავაკეთეთ საიტი, დავიწყეთ უკვე ონლაინ ჩვეულებრივად საიტიდან გაყიდვა. ოღონდ ჩვენ მოგება არ აგვიღია 3 წელია. არც ახლა ვიღებთ მოგებას რეალურად ეგრე გამოდის. უბრალოდ შემოსავალიც კი აი ხელფასის სახით რო ამეღო მე ან ჩემ მეუღლეს არ აგვიღია 2 წელი ზუსტად. ანუ მაგისთვისაც მზად უნდა იყო, რომ თქვათ ოჯახში თუ ერთი იწყებს, მეორეს რამე შემოსავალი უნდა კონდეს. იმიტომ რომ დაახლოებით 1 წელი მინიმუმ შემოსავალი ისეთი რომ აი შენ რაღაც აგეღო შენ წილად არ ქონია ეგეთი. მაგისთვისაც მზად უნდა იყო, როდესაც მსგავსი ტიპის ბიზნესი იწყებ. და მე უკვე ეს 20 კვადრატულიდან ნელ-ნელა ჩვენი ხელით ურო ხელში უზარმაზარი, მე, ჩემი მეუღლე, ჩემი დაც იყო მაშინ ჩვენთან ერთად. და ესე დავიწყეთ გაფართოება, ჯერ ერთი ოთახი შემოვიერთეთ. ჩვენი ხელით ვანგრევდით, ჩვენი ხელით ვღებავდით, ჩვენი ხელით ვყრიდით ამ ნარჩენებს, ოღონდ მართლა ფიზიკურად ჩვენი ხელითაც. და ესე თვალსა და ხელშუა ამ ჩვენ უროთი ხელში გამოგვივიდა დაახლოებით 200 კვადრატული ტოლოთიდან განსახლების სამინისტროში. და ნუ რაღაც ჯერ 5 ეტლით დავიწყეთ, მერე რაღაც 10, 15 და ბოლოს უკვე TBC მახსოვს მაშინ შეიძლება ხო დასახელება. იყო პირველი რომელმაც აი მოგვისმინა. ის კი არა რომ თქვა აი სესხი მოგცა, მოგვისმინა და მერე დაიწყო ეს სასწაულად ხანგრძლივი პროცესი, იპოთეკების, მისჩადების, ამ ყველაფერი ჩავდეთ. სამწუხაროდ ბიზნეს სესხი დღემდე ძალიან რთულად მოპოვებადია საქართველოში. პროკრედიტს აქვს სხვათა შორის აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ სასწაულად დაგვიდნენ გვერდში პროკრედიტიც და მართლა ხარ რა ჩემ არანაირ რეკლამას არ ვაკეთებ, ჩემი არავინ არ არის. არც ჩვენ. ხო, უბრალოდ მართლა სასწაულად დაგვიდნენ გვერდში და მაგასაც უთქვამენ რატო და ნუ მოკლედ $10,000 მოგცეს კრედიტი. ოღონდ ყველაფერი ჩავდეთ, ჩემი ბინა, ჩემი მეუღლის ბინა, ყველაფერი, ანუ სოლოლაკის
და აი ჩვენზე ბედნიერი არავინ არ იყო და მათი $1000 მოპოვებული სესხით ჩამოვიტანეთ პირველი ბრენდი. საბავშვო პროდუქციის ბრენდი ისევ ამ თამარაშვილზე ოღონდ. აჰა. და ნუ აი ეს თამარაშვილის სიტუაცია უნდა იცოდე როგორია, ნუ იქ უნდა მიხვიდე, იქ უნდა იყო, რომ მიუხედავად ამ სიტუაციისა, წარმოუდგენლად აი ესე გვეჭირა თავი, რომ იმიტომ რომ ვიცოდით რას ვყიდდით. აი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ხარისხი. ვიცოდით რას ვყიდდით და მაგაში ვიყავით 100%-ით დარწმუნებულები და ალბათ მაგიტო შევძელით, რომ აი ესე გვეყვირა იმ ტერიტორიიდანაც კი, რომ აი მოდით. იმიტომ რომ მართლა მაგაში ვიყავით ალბათ დარწმუნებულები ყველანაირად აბსოლუტურად. და ნუ ის რომ ჩამოვიდნენ ეს ევროპელი პარტნიორები და რომ ნახეს სად ვიყავით და ამდენს ვყიდით გაგიჟდნენ და ნუ აი ყველანაირი მხარდაჭერა თქვენო საგარანტიო იქნებაო თუ გამოსაცვლელი ნივთებიო აი ყველანაირად მხარს გვიჭერდნენ რომ ნახეს საიდან უმუშაობდით და როგორ რას ვახერხებდით და მართლა ის იყო მხოლოდ და მხოლოდ აი ამ შინაგანი მოტივაცია აი მეტი არაფერი არ გქონია არაფერი არ გვეპადა აი თქვი რომ ერთი წელი განსხვავებული ფეხსაცმელი არ მიყიდი ერთი ფეხსაცმლით ვიყავი ყველა ვიდეოში მართლა ანუ გარდერობი 2 წელი არ გამომიცვლია არაფერი ახალი არ მიყიდია მაგრამ აი მართლა ეს იყო ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერის თვის ეს სიტყვები უმნიშვნელოვანესი იქნება მე ესე მგონია იმიტომ რომ მინდა რომ იცოდნენ როგორ დავიწყეთ და რას ვაკეთებდით რომ აქამდე მოვსულიყავით ანუ ეს არც არავის ინვესტიცია ქონია ჩვენ არც ოჯახი და გეხარა ოჯახს იქით 3 ოჯახს 4 ოჯახს იქით ვარჩენდით ამ ყველაფრის ფონზე და მოგება არ აგვიღია ანუ არ გავღურებულ ვართ ასე ვთქვათ არც მანქანა არც არაფერი არ გვიყიდია პირველი წლები და მართლა ჩავშენდით თავიდან კონტეინერსაც ჩვენი ხელით ვცვლიდით რომ მოაყენებდა ის უზარმაზარი კონტეინერი მე შევიდოდი ხოლმე შიგნით კონტეინერში ვაცვიდი პროდუქციას ქვემოთ ჩემი ქმარიელოდა და იქით ჩემი ძმა იქით ჩემი და გუნდი მთელი და აი მართლა ჩვენი ხელით გვაქვს დღესდღეობით ისინი საკმაოდ კარგ თანამდებობებზე არიან ვინც თავიდანვე გვერდში დაგვიდგა და საკმაოდ კარგადაც არიან ჩვენთან და ისინი სხვა დასაქმებულები იყვნენ ეგრე ხო არ არის მარტო რომ შენი ბიზნესი და მარტო შენით შეგიძლია ხო? აი განვადების მენეჯერად ვინც იყო მოსული, მაშინ რა ხელფასები იყო? რავი ალბათ 500 ლარიდან დაიწყო, დღეს არის მთლიანი შესყიდვები მას აბარია. ანუ საიდან სად ხო? იმიტომ რომ აი ამ თავდადებით ისიც არ მუშაობდა 10-დან 7-მდე, ისიც ჩვენთან ერთად ცლიდა კონტეინერს, იმიტომ რომ რაღაცა ის ერთიანი სულისკვეთება და თუ არ გაქვს ეს სიყვარული და სულისკვეთება კომპანიისადმი, ხო? იქაც შეიძლება ვერ მიაღწიო წარმატებას, მაგრამ თუ გაქვს ახლა რა თქმა უნდა ყველას არ გულისხმობ, მაგრამ 50% შემთხვევაში მაინც დაგიფასდება შენი ეს შრომა, როგორც დღეს ჩვენი გუნდის პირველ 10 წევრს დაუფასდა და ყველა ასე თუ ისე კარგად არის დღეს. და რახან გუნდზე ვსაუბრობთ, მოდი ბარბარაზე მოგვიყევი. თქვენი გუნდის განუყოფელი სახე, რომელმაც თავი დაამახსოვრა და თავი შეაყვარა. თქვენს მომხმარებელს, სოციალური ქსელის მომხმარებელს და რომელიც სამწუხაროდ ძალიან ადრევად გარდაიცვალა. როგორ გაიცანი, ბარბარე? ხო, ანუ აი მართლა სასერიალე სიუჟეტია თავიდან ბოლომდე იმდენად დამთხოვებით და 2 წუთი აი ბედის წერა ეგეც. ხო, ბედის წერა იყო მართლა. და ბარბარესთვისაც ალბათ ხშირად მისი ოჯახის წევრებს უთქვამთ მაგაზე რომ რაღაცნაირად ღმერთმა შეგახვედრათ ერთმანეთს. კი. ანუ პანდემია ახალდასრულებულია ალბათ და პანდემიის ისტორიებიც სასწაული გქონდა. მართლა ოღონდ აი ბორტზე საბურავში ხალიჩა გადაფარებულები დავდიოდით წინ და უკან რომ მომხმარებლისთვის შეკვეთა მოგვემზადებინა და მიგვეტანა და აი იქიდან ახალ გამოსულები ვართ სიგიჟიდან და ახალი კადრები შევკარით სრულიად იმიტომ რომ ბევრი აღარ ვყავდა და ერთ-ერთმა მოიყვანა თავისი დეიდა იყო, დეიდა არის. ნუ დღეს ეს ჩვენ სხვა შორის ჩვენთან იწყებს მუშაობას, ეგ ჩვენთან მუშაობდა და მოიყვანა ბარბარე. ოღონდ მოიყვანა 2-3 თვით. იმიტომ რომ მე წამლის გამო უნდა წასულიყო შვეიცარიაში. იმიტომ რომ მას ქონდა გულის მანკი. ხო. და ნუ ის წამალი, რასაც ის იყენებდა სილდენაფილი ფილტვის არტერიული წნევის დასარეგულირებლად საკმაოდ დიდი თანხა ჭდებოდა და
ნუ ჩაოლებრივი ოჯახი კი არა, შეიძლება მაშინ ჩემთვისაც საკმაოდ პრობლემა ყოფილიყო, იმიტომ რომ თვის დოზა ალბათ $250 გამოდიოდა. და ნუ რაც ქონდა წინა საფრანგეთში ვიზიტის შემდეგ შემორჩენილი 2 თვეში ეწურებოდა ეს წამალი და უნდა წასულიყო. ხო და ნუ ძალიან ესეთი ქარიზმატული იყო ბარბარე სასწაულად. ნიჭში ნაგანი. გაგაფრთხილეთ წინასწარ. ბოდიში. ხო და მოკლედ ისე გამოვიდა რომ ბარბარეს ძალიან მალევე დაგვანახა მისი ეს ქარიზმატულობა და ჩვენს გავიკითხეთ ჩვენს მომწოდებლებთან და ერთ-ერთმა მომწოდებელმა ბულგარეთიდან გამოგვიგზავნა ეს წამალი. და ნუ ეს იყო სასწაული შოკი იყო მთელი ოჯახისთვის, ბარბარესთვის, იმიტომ რომ ფაქტობრივად ადამიანი რომელიც უნდა წასულიყო უკვე საზღვარგარეთ და წლების შეიძლება ვეღარ ენახათ, გამოვიდა რომ დავტოვეთ სახლში და დავტოვეთ მათთან ოჯახთან. და აქედან დაიწყო ზოგადად ჩვენი მეგობრობა გარდა იმ თანამშრომლობისა, რაც ბარბარემ wishlist-ში ჩადო. TikTok-ის ქსელი მაშინ არავინ არ იცოდა, თავიდან ბოლომდე ბარბარეს სულ ჩადგმულია, ასე ვთქვათ. ის თავისი ქარიზმა, თავისი ეს ემოციები, პოზიტივი, აი სასწაულად შეძლო და რეალიზება გაუკეთა ჩვენთან. და როგორ თქვა, ძალიან ბევრ რაღაცაში ვგავდით მე და ბარბარე ერთმანეთს, ძალიან ბევრ რაღაცაში. ხშირად ვიჯექით და ის ოჯახურ რაღაცებზე ერთმანეთს ვეჯიბრებოდით, რომ ვინაჯობებ და აი ამ დრამატურგიაში, ასე ვთქვათ რა. და სულ გვეცინებოდა ხოლმე. მე სულ აყოლებდი თავის გადარჩენის ისტორიას, აი ქრონიკულად 13 წლისას გაუკეთეს პირველად ოპერაცია და 6 ჯერ დაარტყეს დეფიბრილატორი. და ბოლოს უნდა ესეც სასწაულია, მართლა ღვთიური სასწაულია, რომ კარგიო, მაინც გარდაცვლიაო და ბოლოჯერ ერთხელაც ვცდიო ექიმმა, ვინც თორნიკე, ანუ ლოცულობთ დღემდე მასზე. ერთხელაც ვცდიო და დაარტყა და აღმოშავდა გული. აი, საათობით ვაყოლებდი ხოლმე მაგ ისტორიას და აი ეს სასწაულებრივად გადარჩა და აი მართლა მთელი მსოფლიო მოვიარეთ ერთად ყველანაირ მივლინებები იქნებოდა თუ თქვა მოგზაურობა იქნებოდა მე ოჯახის წევრი გახდა ბარბარე 2 წელი ჩვენ სახლში ცხოვრობდა ანუ მართლა ფაქტობრივად მესამე შვილი ყავსო უყუნდ უკვე მზამზარეული ყველა მეხუმრებოდა ის სასწაული მეგობრობა გქონდა. ეგეთი მეგობრობა აი მართლა არ მინახავს უსიტყვოდ ესმოდა ჩემი. ანუ მე რო ვიტყოდი არა სიცოდა როდის იყო კი რო ვიტყოდი კი სიცოდა როდის იყო არა აი უსიტყვოდ ესმოდა მართლა. ანუ უიშვიათესია ეგეთი ფენომენი. და მოკლედ ყველაფერი ერთად შევქმენით, რაც დღეს რასაც დღეს რეალურად wishlist-ი ხედავს. ის კლიპები, ის ემოციური ვიდეოები, ის ლაივები მე-5 წელი იყო უკვე რაც ბარბარე ჩვენთან ერთად იყო. სრულიად მოულოდნელად, აი არავინ არ ელოდა აბსოლუტურად. არავინ არ ელოდა, ჩვენ ვიყავით ჩინეთში. და იქ გაგვაგებინეს და ესე იმის მერე დღეს არის პირველი დღე, როდესაც მე კამერის წინ დავჭექი, იმიტომ რომ აქაც რაღაცნაირი დამთხევა იყო, იცი და უკან გადამაწყვეტინა, იმიტომ რომ შენ წინა დღეს უნდა ქონოდა შეხვედრა ჩვენთან. ხო, არ ჩატარდა ის შეხვედრა. იმიტომ რომ მე შემეშალა და სითიმოლში წავედი თბილისი მოვლის ნაცვლად და ნინის ურეკა რომ მეთქი ნინი მითხრა უბრალოდ რომ სითიმოლში წახვედიო თბილისი მოლში გვაქვს შეხვედრა და ვაიმე მეთქი ეხა სითიმოლიდან თბილისი მოლამდე ვერაფრით ვერ მოვალ და მეორე დღეს გადავიტანეთ და უკვე მეორე დღეს შენც დაესწარი ამ შეხვედრას. ხო, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად შენი პოდკასტი ამომიგდო, ალბათ რომ ვლაპარაკობდით ამ თემაზე სავარაუდოდ სახლში, იმიტომ რომ ანუ კი ვინც მუშაობს ჩვენი ოჯახის წევრია, ანუ კიც ჩემი ძმის ცოლია და ანუ ესეც რო განვიხილეთ, ალბათ შენი პოდკასტი ამომიგდო, ოღონდ პარასკევს უნდა შეხვედროდი და მეთქი ანუ აი სალომესთან რა ხდება თქო, მე მოვიკითხე და რა სალომეს დღეს არ შევხვედრი ვარ თქო და მაინტერესა იმდენად მომეწონა შენი პოდკასტების ასე ვთქვათ კონტენტი და სტილი, ხო. ხო და არა მე არც ვარაუდობდი სტუმრად მოსვლას, ოღონდ რომ შეგეხმიანე, უფრო ჩვენი როგორც ბრენდის წარმოდგენად ვარაუდობდით და რაღაცა ძალიან საინტერესო. მე დაგითანხმე, იმიტომ რომ შენ ძალიან საინტერესო სტუმარი ხარ. ძალიან საინტერესო ცხოვრება უკვე გაუზიარა ჩვენს მაყურებელს. მაგრამ პირველად ვლაპარაკობ კამერის წინ. მართლა ძალიან დიდ რესურსს ხარჯავ, ეს ესე ვიღიმი, რომ ის სხვა ემოცია გარეთ არ გამოვიდეს.
აუდიტორიამდე და რა ვიცი, მე მგონი რაღაცნაირად შევწელი და დაუძლია და იმედია იმათვის, ვინც ახლა განიცდის დანაკლის იმათვისაც გარკვეულწილად მაგალითი ვიქნები, რომ შენ აი 3 თვის მე რო ვწორდ 4 თვის მერე განაგრძე მუშაობა ასე აქტიურად აქტიურად არ ვიცი. აი დღეიდან ჩაერთე აქტიურად. პირველი ნაბიჯი გადავდგილი ფაქტობრივად. იმიტომ რომ ეს ხო იცი ამ დროს ყველაზე მაგრად ის ამხნევს ადამიანს, რომ ეს გაუხარდებოდა იმ ადამიანს. ბარბარეს გაუხარდებოდა შენი გააქტიურება. მოდი ახლა სანამ დავემშვიდობებით მაყურებელს, მინდა რომ ვისაუბროთ ერთ პროდუქტზე, რომელიც არის wishlist-ის ის პროდუქტი, რაზეც სამწუხაროდ არ არის მოთხოვნა, ოღონდ არ ვიცით რატო არ არის საქართველოში ამაზე მოთხოვნა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი და ძალიან საჭირო პროდუქტი ყველა ახალგაზრდა მშობლისთვის. არა, რატო ახალგაზრდა? მშობლისთვის, ვისაც ახალშობილი ყავს. ნინი, მოგვაწოდე. აი, ეს არის სალომეს მიეცი. ხო. მოდი აქ დავდეთ. მე სალომეს ვკითხე, რომ საერთოდ ყოველ თვეში ერთხელ, როდესაც wishlist-ის ეპიზოდი გვექნება, ჩვენ wishlist-ის ერთ ახალ პროდუქტს განვიხილავთ და მოგიყვებით მის სარგებლობის შესახებ. და სალომეს როცა უთხარი, აი, რითი დავიწყოთ, რომელი პროდუქტით დავიწყოთ, თვითონ ფიქრობდა, აი, როგორით შეიძლება იყოს შენ რა დაგაინტერესებდაო და მე უთხარი ის, რაც აუცილებელია, ის რაც აი ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახში, სადაც არის ახალშობილი და სალომე მითხრა სწორედ ეს ქარსიტი. ეს არის ახალშობილის ქარსიტი, რომელზეც სამწუხაროდ არ არის მოთხოვნა. არა და ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ახალშობილისთვის, არა მარტო მანქანაში დასამაგრებლად, ხელით სატარებლადაც კი. და მოდი სალომე მოგვიყევი რა შემდგომარეობს აი ის სასიცოცხლოდ დიდი მნიშვნელოვნება აი ამ პროდუქტის. კი ბატონო. მოდი ესე ვიტყვი, რომ მართლა ერთ-ერთი ყველაზე underrated, ანუ საკმარისად არ დაფასებული პროდუქტი არის ზოგადად ჩვენს და ზოგადად ნებისმიერ რეინჯში ასორტიმენტში. დღესდღეობით საქართველოში, ну, ეხლა ჩვენგან რა თქმა უნდა იყიდება, იმიტომ რომ ჩვენ ამის მუდმივ პოპულარიზებას ვახდენთ, თუმცა სამწუხაროდ იმ დონეზე არა როგორც უნდა იყოს. ზოგადად უცხოეთში ამის გარეშე სამშობიაროდან ბავშვს არ გამოგატანენ. თუ ეს ნივთი არ მიიტანე და არაჩვენე რეალურად რომ იცი ამ ნივთის მოხმარება, დამონტაჟება, სწორი და ასე შემდეგ გამოყენება. საქართველოში დღემდე 50-50-ზე ალბათ ჯერ კიდევ, ვისაც ბავშვი გამოყავს ეგრეთ წოდებული მოსეს კალათით, რა დაწნული, რომელიც დაცული არ არის. საერთოდ არ არის. საერთოდ არ არის, იმიტომ რომ მას არ აქვს შიგნით აი ეს დამცავი ხვედები, თუ ჩანს სავარაუდოდ ჩანს, აი ეს ხვედები შიგნით, რომელიც ბავშვს თვითონ იჭერს კი ბატონო კალათში. და არც ხვედით არ მაგრდება თავად მანქანაში. ანუ ფაქტობრივად სრულიად დაუცველი არის ბავშვი ამ მოსეს კალათაში და სამწუხაროდ ყოფილა კიდევაც ლეტალური შემთხვევები ამ კალათით მგზავრობისას, ну, მაინც დავასახელებ ამ ფაქტსაც, იმიტომ რომ ბევრს არ ჯერა ხოლმე ამას რომ ვეუბნებით. ანუ თქვენი პროდუქციის რეალიზება გინდათ და ამიტომ ამბობთ. ესე პასუხობენ და არა ნებისმიერ სხვაგან იყიდე, ოღონდ იყიდე კალათა. ანუ მოსეს კალათას ნუ იყიდე, იმიტომ ფასი ერთი აქვს, უფრო ძვირიც კი ღირს. გარკვეული ის მოსეს კალათა, რომელიც არ არის დაცული. კი. და ამის ფასი რა არის? ახლა ამ კონკრეტულის ფასი არის 119 ლარი, რაც ახლა მე ეთერში მოვიტანე სპეციალურად მოვიტანე ყველაზე. კი ბატონო, ბიუჯეტური მოდელი, რომელიც არის სერტიფიცირებული, მე რევინო რამე რო არ თქვას, რომ ეკოდაბალი ხარისხის არისო და მაგიტო ღირსო არავითარ შემთხვევაში იდენტური ხარისხის არის ესპანეთიდან შემოტანილი კიკაბუს, ну, არ დავიწყებ ხა სხვა რაღაცებზე, მაგრამ ანუ აზრი არის ის, რომ შეუძლებელია მოსის კალათით ბავშვის უსაფრთხო ტრანსპორტირება. ან კიდევ უარესი კალთაში უზით. არ ვერც კალთა ვერ დაიცავს ბავშვს. ღმერთმა ყველა დაიფაროს და ავტოსაგზაო შემთხვევისას. ამიტომ, აი რა ვიცი, მართლა ჩემი ძალიან დიდი თხოვნა, ანუ იყიდით ელს, ნუ იყიდით თუ თქვა ფინანსებში ხართ შეზღუდული, მაგრამ მანქანა ვისაც ყავს ხო, წესით 119 ლარი არის 3-4 დღის საწვავი და წესით ასე თუ ისე ყველამ უნდა შეძლოს, თან იმიტომ ეს განვადება არის რავი, უამრავი პირობაა და ამ შემთხვევაში მე მაინც ვფლი რომ არის შინაგანი პასუხისმგებლობა და
მზაობა და ცნობადობა ზოგადად ამ პროდუქტის, რის გამოც არ ყიდულობენ ხო, მე არ ველოდი დღესასწაულს. 819 ეღირება და მე ცოტა არ ვიცნობ კარგად ბავშვის ნივთებს და ჩემი საჭიროება არ არის ჯერჯერობით, მაგრამ მართლა მეგონა რომ უფრო მეტი აი ხა ეღირება 19 და ლარიანი ამით იმგზავრებს 6-7 თვე დაცულად სრულად. მერე ხო. უკვე გადადის შემდეგ დონეზე, რომელიც დაახლოებით უკვე 159 ლარი ღირს და ის უკვე ეყოფა წლები. აჰა. ხო, მე 5 მგონი და ძალიან 6 წელი. მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივაწოდეთ ახლა კი. მშობლებს და რა თქმა უნდა, ამ პროდუქტზეც და wishlist-ის სხვა პროდუქტებზეც ჩემს Instagram-ზე უფრო მეც მოგახსენებთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ ვეწვიო თქვენს მაღაზიებს, რომელიც 10-ია, ხო? რამდენი ხო, მაღაზია? 10-ია კი. მთელ საქართველოში 10 მაღაზია გაქვთ. თბილისში, ბათუმში, კიდე სად არის? ბათუმში, ქუთაისში, ზუგდიდში. ზუგდიდშიც. კი, ყოჩა. ძალიან მაგრები კი, ხართ. კი. ესე იგი, როგორ გაფართოვდით 3000 აბა. ლარიდან დაწყებული კომპანია, დღეს არის აი ესეთი კი. შეგვიძლია ვთქვათ, დღეს ბრუნვა რამდენი გააქვთ? თუ არ კი, არის მე საიტი. მგონი ეს დევს კიდევაც პორტალებზე. მჰმ. ანუ ბრუნვა არის თვეში დაახლოებით 2 მილიონიდან 3 მილიონ ლარამდე რეინჯში, ნუ სეზონებზე მე უკვე სხვადასხვანაირად ხო, მერხლებს. ხო, თუმცა მომგებიანობა ჯერ ვერ არის ისე ისეთი როგორც არ არის, გვინდა როგორ. კი, იმიტომ რომ ხარჯების წილი ჯერჯერობით ხო. საკმაოდ მაღალია მაინც. ხო. ამ ზუსტად აი ამ გაფართოებების გამო და ხო. საარენდო ღირებულებების გამო, რაც საქართველოში სამწუხაროდ საკმაოდ მაღალია დღემდე. მაგრამ შენ ისეთი მიზანდასახული ხარ, რომ დარწმუნებული ვარ აუცილებლად. მიაღწევი მიზანს, რაც გინდა. მე გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას, ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძლიერი, ან თვით გაძლიერებული. შენ თავს რო აძლიერებ, ეგ უფრო მნიშვნელოვანი და ღირებულია. ყველას შეუძლია კი. ამის გაკეთება და აი მართლა მინდა რომ კი ხა ბევრი ასე ვთქვათ დრამატული მომენტები იყო, მაგრამ მაინც ძირითადად მინდა რომ ჩვენი დღევანდელი პოდკასტის შინაარსი იყო ის, რომ თუ რამე ძალიან გინდა, ხო, აუცილებლად იპოვნი რესურსს, რომ ამ რაღაცას მიაღწევ. თავარია შენ თავთან უნდა მიიღო, რომ არ გამოვა სიტყვა, არ იყოს და იქ ყველაფერი სცადო, სანამ მაგას იტყოდე. აი ეს მინდა რომ ვერ მაგაიქოს. მეც ეს მინდოდა რომ თავარი მესიჯი ყოფილიყო და არა ის სენტიმენტალური, ნუ რაც გაგვიზიარა ძალიან დიდი მადლობა. მე არ მიყვარს ადამიანის ემოციებით სარგებლობა და ამიტომ ვეცადე რომ რაც შეიძლება საქმიანი ყოფილიყო ჩვენი საუბარი და რაც შეიძლება მეტი საინტერესო ინფორმაცია წაიღო მაყურებელს დღეს. ძალიან დიდი მადლობა სალომე. მე დიდი ხნით არ გემშვიდობები ჩვენ ისევ შევხვდებით. მაყურებელს კი შევახსენებ რომ თუ მოგეწონათ ეს ეპიზოდი ტრადიციულად გთხოვთ რომ მოიწონოთ. დააწყაპოთ მოწონების ღილაკს ვიდეოს ქვემოთ, დაგვიტოვეთ თქვენი შეფასებები კომენტარების ველში და გახდით ჩვენი გამომწერი. ასე ძალიან დაგვეხმარებით არხის განვითარებაში. დიდი მადლობა მე ერთი კვირით გემშვიდობებით.